ბოლოს ჩვენი გადაცემა ყოველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით და სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, წნეთში მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. დილომშვიდობის ამამაო დაგულოცეთ. ერთხელ მშვიდობის დილომოგცით. ამ ლევან მთელი ერი, მთელი ქვეყანა და მთელი მსოფლიო ალბათ ემზადება ახალ შესახვედრად. პლუს ამას მართლმადიდებლები ქრისტიანები და ჩვენი ქვეყნის უმრავლესობა სწორედ ამ რელიგიის დამახსოვრებლობის კატეგორიას წარმოადგენს, ასევე ემზადება შობისთვის, რომელიც ახალი წლის შემდგომ მალე დადგება. მამლეონ, აი სხვადასხვა ტრადიცია არსებობს, ხო, ყველა ოჯახი სხვანაირად აღნიშნავს ზოგი როგორ, თუმცა ყველა ეგებება ამას და ბუნებრივია და არაფერი ცუდი ამაში არ არის. მაგრამ აი მაინც თქვენი რეკომენდაცია, თქვენი რჩევა, თქვენი შეფასება საინტერესო იქნება, როგორ უნდა ხდებოდეს ადამიანი შობა ახალ წელს, რა უნდა იყოს პრიორიტეტი, იმიტომ რომ ძალიან ხშირია თან ახლა მარხოვოთებს, რომ ზოგი ისეთ ხდება, რომ გადაფარავს ხოლმე ახალი დღესასწაულს და თითქოს უფრო დიდია რაღაც ვიდრე შემდგომ შობა, ან თუნდაც მანამდე დეკემბერში იგივე ბევრი რამ აღინიშნება. ხო აი თქვენი რეკომენდაციით როგორ უნდა აღინიშნებოდეს ეს დღესასწაული? პირველ რიგში ალბათ ისევ შევახსენოთ, რა წარმოადგენს შობა. ეს არის მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელთაც ჩვენ მოგვეცა საშუალება ღვთისმინაში წასვლით გავიყავით. და ბეთლემისეული მოვლენა ცალსახად ისტორიულ საკითხს არ წარმოადგენს, როდესაც მნიშვნელოვანი ფიგურა დაიბადა 2000 წლის წინ და ახლობით დროის წინ და შესაბამისად ამ ამბავს ვიხსენებთ როგორც თხრობას. ეს არის მოვლენა, რომელიც მუდმივად აღესრულება ჩვენს გულში როგორც მადლიშობა და ქრისტეს შესახვედრად თითოეული ჩვენთაგანი ემზადება. განწყობა ამგვარი უნდა იყოს, რადგანაც ის სიხარული ჩვენ ცხოვრებაში მაცხოვარებით როლს წარმართავს. რა შეეხება ახალ წელს, ახალი წელი ეს არის ყოველთვის იყო და არის პირობითი დღესასწაული, პირობითი დღე. Ну, საერო დღესასწაულია, საერო დღე არის, მაგრამ უკაცრავად უნდა აღვნიშნოთ, რომ საერო დღესასწაულის გარდა მას მეტის მეტად პირობიტობა აქვს. არაერთის გვისაუბრია და კვლავ აღვნიშნოთ. არათუ ისტორიულად და წარსულში დღემდე უამრო ქვეყანაში ახალი წლის სხვადასხვა დღე არსებობს, პერიოდი აღსანიშნავად. მით უმეტეს ჩვენ, როდესაც ის გავიარეთ ის რეალობა, რომ ეს ყოველთვის იცვლებოდა. არ არის ჩვენ ამისგან არ ვართ დაზღვეული, ჩვენი საზოგადოება აბსოლუტურად სულ სხვა კუთხით, სულ სხვა ტრადიციებით, სულ სხვა შინაარსით და დატვირთვით ამ დღეს გადაიტანს და სხვა დღეს, სხვა რიცხვს, სხვა თვეს მიანიჭებს პირობითს. აზრს და შესაბამისად მოდით შევხედოთ. რა თქმა უნდა ახალ წელს უნდა შევხვდეთ, რადგანაც ეს საზოგადოებრივი რაღაც დღესასწაულია და რა თქმა უნდა, ნუ მიუხედავად იმისა, რომ პირობითია, ნუ რაღაცა სურვილები, რაღაცა საერთო საზოგადოებრივი განწყობილებაა, მაგრამ თუ მორწმუნეები ვართ, რას ვეგებებით ჩვენ მარხვის დასაწყისში, მთელი მარხვა რო ემზადებით? პირობითობას თუ უფლისშობას, რომელიც ჩვენი სულიერ მარადიული ცხოვრების განსაზღვრელი არის? მე არ გულისხმობ, რომ თქვა ახალ წელს არ ჩავრთავთ, არ გულისხმობ, რომ ზოგადად საერო საზოგადოებრივ ცხოვრებისგან გავემიჯნებით. რა თქმა უნდა, ახალი წლის დღეს აღვნიშნავთ, ახალი წელს უსურვებთ, მომავალ წელს სიკეთეს უსურვებთ, რომ გავლილ წელში დარჩენილი იყოს ჩვენი არასწორი ნაბიჯები, ჩვენი სულისკვეთებანი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რომელიც დამეკნებელია. ესეც ისევ პირობითი სურვილია, თუმცა კეთილი სურვილი, რომელიც ერთმანეთს უნდა ურჩიოთ. მაგრამ თავად განსაზღვრავს მაყურებელმა, პირობითობა უფრო მნიშვნელოვანია თუ მის ცხოვრებაში პრაგმატული მისი ცხოვრების განსაზღვრელი დღე. და თავისთავად შინაგანი მზაობა არ უნდა აღემატებოდეს საშობაო დღესასწაულის მზადებას. ეს რეალობა ჩვენ ცხოვრებაში არის, როდესაც შეიძლება მორწმუნე საზოგადოება თავის მნიშვნელობას ამ დღეს ივიწყებს, თავის პატივს ივიწყებს და მარხვა მისთვის ხდება მხოლოდ და მხოლოდ აკრძალული ნაწილი და არა შინაგანი ზრდის პროცესი და ამ დროს ხდება აბსოლუტურად გამიჯვნა მარხვისგან, ან და რაღაც ესეთი კომპრომისის გამოგონება, სადაც სამარხო დღესასწაულ, სამარხო სუფრით
შეექცევიან დიდ საზეიმო ტრაპეზს. Ну, стомари რომ მოდის, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვხვდებით, რა თქმა უნდა, ტრაპეზია ლოგიკურია, ჩაოლებრივი მოქმედება რომ მივიღოთ, მაგრამ არ უნდა ხდებოდეს ნაყროვანება, თავშობით ნაყროვანება გემოთყვარებაში მიცემა და რაც ყველაზე მთავარია, რომ ხშირად მორწმუნენი არა მორწმუნეზე მეტად მივეცემით სიმთვრალეს. რაც არამართებულია. ღვინით დალოცვა, ღვინით ურთიერთ მიმართება ეს არის ზოგადად ყოველთვის თავშეკავების საგანი, ყოველთვის ზომიერების საგანი და მით უმეტეს მარხვის პროცესში ჩვენ ერთმანეთს დავლოცავთ, ჩვენ ერთმანეთს მიულოცავთ, მაგრამ სიმთვრალისკენ ადამიანი არ ვიდრიკებოდეს მით უმეტეს იმ დროს, როდესაც მას სულ რამდენიმე დღე დარჩენია და მან ასე თუ ისე იმარხულა, ასე თუ ისე საკუთარ თავზე იმუშავა, რომ უფლის შობის მოვლენა შეხვედრო და ამ დროს ხას უსვამს თელს თავის ნამუშევარს, თავის ნაშრომს და აბსოლუტურად არაფხიზელ მდგომარეობით ატარებს საშობაო დღეს სრულ სიხარულით და შობა ამ შემთხვევაში ხშირად რჩება ცალსახად სიტყვად, ყოველგვარი განსაზღვრების, ყოველგვარი შინაარსის, ყოველგვარი გააზრების გარეშე და გაუაზრებელი სიხარულით ხვდებით მას. მაგრამ ვარტკი შემდეგ იმ დღესასწაულის მოზიარენი საქმე ციტყვით რისთვისაც არის ეს დღესასწაული დანიშნული. აქედან გამომდინარე უბრალოდ თავად განსაზღვროს მორწმუნე საზოგადოება როგორ უნდა მოიქცეს. უნდა შეხვდეს ახალ წელს, უნდა აღნიშნოს, უნდა მიულოცოს, თუმცა აქცენტი ძირითადად სად უნდა გაკეთდეს ეს თავად განსაზღვრა. ხო, ანუ ამაზე საუბარი კომენტარ არ ვის არ უნდა იყოს, ბუნებრივია რომ მეძახს არ უნდა აღნიშნო, რა თქმა უნდა. რაც იქნება სიხარული, იქნება ოჯახი შეიკრიბება. მეტი სადღესასწაულო. ბუნებრივია რაღაცა სიხარულს გაუზიარებენ, ამაში თუ არაფერი არ არის. დღესასწაულო შეხვედრა სიხარულს აუცილებლად გულისხმობს. ცალსახად გლოვას არ უნდა იყოს განსაზღვრული პრიორიტეტი. რა ტია და მოახლება თავისთავად სიხარულის მომიჭებელია. თავისთავად ნებისმიერი ეს ატმოსფერო სიხარულს აღნიშნავს, მაგრამ სიხარულის გამოხატვის ფორმაც არსებობს. მამა, აი რამდენიმე დღე გვაშორებს უკვე შობის დღესასწაულს და ბუნებრივია მარხვაც გავახო შობის დადგომასთან ერთად. აი არიან ადამიანები, ვისაც საერთოდ არ უმარხულიათ, არიან ადამიანები, ვინც მარხულობს, მაგრამ თქვა ტაძარში სიარულს ვერ ახერხებს და ეკლესიურად ცხოვრებას სხვა მხრივ გარდა მარხვისა ვერ ახერხებს. ვიცით ასევე, რომ არასდროს არ არის გვიან, თქვა უფლისკენ შემობრუნება და ეკლესიური ცხოვრების დაწყება. რას ეტყვით ადამიანებს, ვისაც ჯერ არ გადაუდგამს ეს ნაბიჯი და თქვა აი რამდენიმე დღეში დგება შობა და შეუძლიათ მან კიდევ აქვთ შანსი, რომ შობის დღესასწაულის მიღმა არ დარჩნენ და შეუერთდნენ იმ საერთო სიხარულს. საერთოდ შეახსენია მე, რომ ალბათ თქვენც რომ მე დავშოთ აღდგომა, შობა, მარხვა, აბოლოო დღეები და ვთქვამთ, რომ კი მინდა, მაგრამ არ დამიცვია და ეხლა რაღა აზრი აქვს და როგორ ვიზიარებ და აი რა შეიძლება ურჩიეთ. ამას პასუხი აქვს თავად მაცხოვარს, როდესაც იგავს ყובה ვენახის მეპატრონე გამოვიდა და ნახა პირველ საათზე მუშაკნი მათ აღუქვა სპიდელი და საშრომად გაგზავნა. ასე შემდეგ მეორე, მესამე და ბოლოს მე-11 ჟამსაც უკმაყოფილი ნახა და სულ რაღაც 1 საათით სამუშაოდ გაგზავნა. მაგრამ მეპატრონემ გადაწყვიტა საჭირო ჩათვალა, რომ იმ 1 საათს მუშაობისთვისაც იგივე სასყიდელი მიენიჭებინა, როგორც პირველ ჟამს, პირველ საათზე დაწყებულ მუშაკისთვის. უფალი ყოველთვის ადამიანისთვის ასეთ თავდადებას ყოველთვის აფასებს. ადამიანში ასეთ თავდადებას და მით უმეტეს ასეთ დღეს, როდესაც ასპარეზი იწყება და ხშირად შეიძლება აი რაზეც ვისაუბრეთ, რომ ადამიანის ორიენტირი საერთოდ სხვაგან გადაიხაროს და საშობაო დღეები გადაფაროს და ალბათ ადამიანი თავის ცნობიერებას შემოკრიბავს და სწორედ უფლის შობისთვის მზადებას იწყებს, უფრო მეტად დასაფასებელი იქნება თუ კი შეუდგება მარხვას, მაგრამ არა ცალსახად, თუმცა ახალწლის დღეებში ესეც დასაფასებელია, რომ ვთქვათ რაციონით დიფერენცირებას, საკვები რაციონით დიფერენცირებას მოახდენს. მაგრამ ამის გარდა თავის შინაგანი ცნობიერების შემოკრებას, საკუთარ თავზე დაფიქრებას, მუშაობას და მერწმუნეთ თითოეული მორწმუნე მიიღებს იმ სასყიდელს, როგორც მარხვის დასაწყისში პირველივე დღიდან დამწყები მორწმუნე, რომელიც გულმოდგინედ შეუდგა ამ ყოველთვის ადამიანს. მამა ლეონ, ასე არ შეიძლება არ გავამოხულოთ ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხზე. მაგრამ ძალიან ხშირია, როცა იწყება საახალწლო სამზადისი,
ერთგვარი სრულწმენები და გარკვეულ ტრადიციები, რაც უკავშირდება ბავშვის სახლის მორთვას, სუფრა, ჰოროსკოპებს და მე ვიგული ჩემი ხოლმე რომ ვისი წელიც მოდის აუცილებლად სუფრაზე უნდა იყოს ისეთი პროდუქტი ან ხილი, რომელიც მცხოვოს თუ არ ვიცი რას უყვარს და ძალიან ხშირი აქცენტი და დიდი ზრუნვა შეიძლება ითქვას გადადეს ხოლმე ამ კუთხით. აი ამაზეც რომ ვისაუბროთ. ხელშირად აპელირებენ ხოლმე 21 საუკუნით. ამ შემთხვევაში 21 საუკუნეში ყოველთვის დებენ ასეთ აზრს, რომ 21 საუკუნის ადამიანი თავისი ცნობიერებით, თავისი გონებით აღმატებულია წინა საუკუნეების ადამიანებს. თუმცა ის ადამიანები, რომლებიც ასეთ დირექტივებს გვაწვდიან, ხშირად ამის საპირისპიროდ, ამ შინაარსის საპირისპირო იმას რეკომენდაციებს გვაძლევენ. ეს მეტად გამოუგნებელია და პართლაც თუ შევხედავთ ზუსტად ამ კუთხით 21 საუკუნეში თუ კიდევ ვინმე ასეთ დარე წარმართულ აზროვნებას გაიზიარებს, ეს მეტად შემზარავია. Ну, დავანებოთ იმათ თავი თავის საქმის ყველა თვითონ იცის მათი არჩევანია, თუმცა სამწუხაროა რომ ხშირად მე პირდაპირ ვიტყვი რომ მთელი რიგი ტელევიზიები შემეცნებითი გადაცემისთვის და მით უმეტეს, როდესაც მორწმუნე საზოგადოების უმრავლესობა წარმოადგენს ქრისტიანს და მათთვის მათი რელიგიური გრძნობის პატივსაცემად საზოგადოებ თუკი საზოგადოების ინტერესს შევხედავთ, რომ თითოეული ტელევიზია ემსახურება საზოგადოების ინტერეს მოთხოვნილებებს და ელემენტარულად მათ პატივისცემას, უმრავლესობის პატივისცემად არანაირი სათანადო გადაცემა არ ეძღვნება, საეთერო დროის უკონლობის გამო ამ დროს რაღაცა სისულელებს, მე თამამად ვიტყვი ამ სიტყვას, როგორც პავლე მოციქული ახსენებს, აახსენებს წარმართა სისულელეს, აპელირებს, ნუ რეკლამას უკეთებენ და როგორც პირდაპირ სწავლებას, როგორც რეკომენდაციას, აფიშირებას უკეთებენ. სამწუხარო რეალობაა, თუმცა პრაქტიკა აჩვენებს, რომ მორწმუნე საზოგადოება, რომელიც საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელიც თავს მორწმუნეს უწოდებს, იზიარებს ამ ცრუსწავლებას და მათში წარმართობა, ცრუმორწმუნეობა მყარად არის გამჯდარი და ისინი მორწმუნეობას, სარწმუნოებას და ცრურწმენას ერთმანეთსგან ვერანსხვავებენ და ხშირად მათთვის უფრო მეტად პრიორიტეტულია სწორედ ასეთი საკითხი, რადგანაც უკვე ეს ნიშნავს იმას, რომ მათთვის არა იმდენად სათასასფეროა მნიშვნელოვანი, რამდენადაც აქაური ყოფა და ისინი იზიარებენ ამ სწავლებას. რეალურად ბედისწერა და ჰოროსკოპი თავისი შინაარსით აბსოლუტურად განუყრელია და თავისთავად ადამიანებს, რომლებიც ბედის რწმენაზე, როდესაც თავის ცხოვრების განწესზე, წინასწარ უწყებაზე, რაღაც ესეთ დაბედებაზე ფიქრობენ, მათი გონება აბსოლუტურად შორს არის ქრისტეს სარწმუნოებისაგან და თავისთავად როდესაც ამგვარი სარწმუნოება გმართებს, აქ რა არის აღსანიშნავი? შორსავა თვითონ ქრისტეს ფარველობისგან და წყალობისგან, რადგანაც ყოველივე ამის რწმენა საპირისპიროა ქრისტეს სწავლებისგან და როდესაც ჩვენ შორსდგებით ქრისტეს ცნებებისგან, შეურაცხყოფთ მათ უკეთ ვინმეს უყვარდეთ, მე ცნებანი ჩემი დაიმარხოს. ქრისტე ამას ამბობს და თავისთავად სიყვარული ორმხრივია და თუ ადამიანი ქრისტეს ცნებებს პატივს არ მიაგებს და მას მის საპირისპირო ცნებებს იზიარებს, თავისთავად მან უნდა დაივიწყოს ქრისტეს წყალობა, ქრისტეს მადლი. თავისთავად სირცხვილია მორწმუნე საკუთარი სარწმუნოება არ იცოდეს და თავად ჩვენი რეკომენდაციის გარეშე განსაჯოს და შეაფასოს ის სტარი რეკომენდაციები, რომელიც საახალწლოდ ასე უხვად რიგდება ხოლმე. ნუ ეს შემზარავია, რომ ახალი ცოცხლის, ახალი ჭურჭლის, ნაძვისხეზე დაკიდებული ბანანის იმედად წარმართავდეს თავის ცხოვრებას და ცისვარსკვლავები, რომლებიც წარმოუდგენელი მანძილით არიან ჩვენგან დაშორებულები, ისინი ჩვენს ყოველდღიურ ყოფას განსაზღვრავდნენ. რა თქმა უნდა, როგორც ასტრო სამყარო, ჩვენ ერთთლიან ერთობაში ვართ, მაგრამ ძალიან ძნელია იმ ყველაფრის განსაზღვრა ელემენტარულად, რა მეტეო გავლენა ხდება. Ну, ეს მეცნიერების საქმე, რა თქმა უნდა ის ხდება, მაგრამ ის ადამიანის ცნობიერებას წარმართავდეს, ის ადამიანის მომავალს და ცხოვრებას და ეგრეთ წოდებულ ბედს წარმართავდეს, ეს არის მსგავსი სისულელე. ელემენტარულად
მეათე მეთერთმეტე კლასის ასტრონომია გადაშალონ და თუ ის სახელმძღვანელო რაიმე მსგავს საფუძველს მიანიჭებს, ის გასცემს პასუხს, რომ მსგავსი რამ მეათე კლასელზე უკან დააყენებს, თუ კი რამს გაიზიარებს და ამ შემთხვევაში გუმართებს ელემენტარულად სათანადოდ განათლება და განათლება საზოგადო განათლების მიღება საჭირო და საჭიროა აუცილებლად საკუთარი რწმენის ცოდნა უნდა აღნიშნოთ ისევ და ისევ შეიძლება მწარე იყოს ხოლმე ჩემი გამოთქვამი მაგრამ ჩვენი სერიოზული პრობლემა არის რომ საკუთარი სარწმუნოებაში ვართ მორწმუნე საზოგადოების უმრავლესობა საკუთარ სარწმუნოებაში ვართ უცოდინარი უვიცნი და ყველაზე ცუდი რაც არის ნაკლებად გაგოჩია მოტივაცია რომ შევისწავლოთ დრო გრჩება ყველაფერს დრო გრჩება სერიალებისთვის დრო გრჩება ერთი და იგივე საინფორმაციო გადაცემებისთვის ერთი და იგივე ინფორმაციის მისაღებად დრო გრჩება უამრავი რაღაცის საყურებლად ურთიერთგანკითხვისთვის ჭორაობისთვის უამრავი მანკირებისთვის მაგრამ ის რაც ჩვენი ცხოვრების მაცხოვარების განსაზღვრელია მისდამი ინტერესი და დრო მეტად ნაკლები მწირი ფაქტიურად დეფიციტური არ არსებული მამა კიდევ ერთ მნიშვნელოვან მომენტზე გამახვიდეთ თქვენ ყურადღება წეღან მემთვრალეობის ცოდვას რაც შეეხება დღესასწაული და მემთვრალეობა თითქოს რაღაცნაირად განუყოფელი გახდა ჩვენს ქვეყანაში. აი ახალი წლის გარდა შეიძლება მთელი საშობაო მარხვა დაიცვას ადამიანმა და შემდეგ აი შობის ტრაპეზზე ისე დათრეს რომ აი მთელი ეს მოპოვებული მადლი სულ განაბნიოს. და აი ამაზე რას გქოთ რატომ გვიჭირს ზომიერების დაცვა ზოგადად? ამ შემთხვევაში ადამიანი პირველ რიგში ივიწყებს, რაზეც საუბრის დასაწყისში აღვნიშნეს რისთვის ემზადება შობისთვის თუ ახალი წელისთვის და ის პირობითობაც ახალი წელს თუნდაც ახალი წელი დავაყენოთ და ნუ ვთქვათ დავთქვათ ისეთი პერიოდი რომ დღეს არის პირველი მყვალარი პირველი მარტი ახალი წელი დგება ანუ შობის დღესასწაული არანაირ კავშირში აღარ არის ელემენტარულად თუ საზოგადოებრივ დღესასწაულს აღნიშნოთ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვაც მართებული არის, აუცილებელი, ვალდებულები ვართ და შესაბამისად სიხარული სიმთვრალით არ გამოიხატება. პავლე მოციქული ამბობს, ნუ დაითვლებით ვინთა რომელი სიბილწე. არა ღვინოა სიბილწე, არამედ სიმთვრალეა სიბილწე და ქრისტიანი მარხვის და არამარხვის პერიოდში სიმთვრალისგან ყოველთვის შორს უნდა იყოს. ხშირ შემთხვევაში მორწმუნე საზოგადოება თვლის, რომ მარხვაში ვნებათა მოძალებისგან მართებს თავშეკავება, მაგრამ სამწუხაროა, სამარცხვინოა, შეიძლება დაუჯერებელი, მაგრამ მე ახალგაზრდებისგან მსმენია, რომ ისინი თავიანთ ნებათ თავშეკავებას, რომელიც უკვე სიძვაც ქვია, ისინი მარხვის გარდა პერიოდში თავის ამისუფლებას აძლევენ და რატომღაც მარხვა გრონიათ გასაწვრთნელი ძაღლის მდგომარეობა, რომელსაც პატრონმა აგზალვის და ნებადართვის ბრძანება უნდა მიანიჭოს და მიიღოს. ეს არის მეტად დეგრადირებული დამოკიდებულება და თავისთავად მითუმეტეს როდესაც ჩვენ გვაქვს მარხვის ასპარეზი უფალთან წარმოიდგინოს თითოეულმა ადამიანმა რომ მიახლება იმ ბეთლემის გამოქვაბულს იმ ბაგეს სადაც სამყაროში მაცხოვარი იშვა და როგორ წარმოუდგენია მას თავისთავი ბანცალ-ბანცალით მიახლოს მას თავის ამგვარად თითოეული ადამიანი დაკნინებული და განგდებული იქნება უფლისაგან რომელმაც უარყოს მე წინაშე კაცს და უარყო იგი წინაშე ანგელოზს ღვთისად უფალი ასეთ ადამიანს განანებს რაღაცა კაცრი ტონით გამომდის ხოლმე საუბართან დილის ეთერია სასიამოვნო უნდა იყოს მაგრამ საკითხი ზოგჯერ ისეთია რომ ჩვენ წარე რეალობას წარმოაჩენს მე მინდა ამ შემთხვევაში ლოიალური ვიყო მაგრამ ასეთ საკითხში კომპრომისი არ არსებობს იქ სადაც თავისთავად მაცხოვარია ხისტი მე თავისთავად მე არანაირი უფლება არ მაქვს სხვისი პრეროგატივაზე რაიმე ნებართვა გავცე ან ცრუ მოფერებითი სიტყვა შევთავაზო. შესაბამისად, სიფხიზლით მივიღოთ 1 და 3. დავლოცოთ ერთმანეთს, მაგრამ ეს 1 და 3, 1 და 3 იყოს და არა 9 და 50. კი ბატონო, დიდი მადლობა მამალო. ნუ ეს მადლობა შეგახსენეთ, გვესწრაფდა დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი.